დაზარალებული ამაღამთიანი აჭარაც 10 სოფელში ღვარცოფმა ნათესები და სოფლებამდე მისასვლელი ხიდები დააზიანა და ხოცილია პირუტყვიც. რამდენიმე სოფელში მისვლა ამ დროისთვისაც ვერ ხერხდება. 6 ოჯახის სასწრაფოდ ითხოვს გასახლებას. ადგილობრივმა ხელისუფლებამ პრობლემა იცის, თუმცა ამბობს, რომ ფული არ აქვს. ჩვენი რეპორტაჟი ხულოს რაიონიდან. ჩვენ რამდენიმე საათია რაც დავბრუნდით მაღალმთიანი აჭარიდან და იქ არსებული მდგომარეობა ნამდვილად იძლევა შიშის საფუძველს, განსაკუთრებით საშიში მდგომარეობა ბოლო დღეს. ბოლო დღეებში მოსული ძლიერი ნალექის გამო არის სოფელ ქედლებში, სადაც ყოველ წუთას და ყოველი ძლიერი გაწვიმებისას არსებობს მეწყლის ჩამოწოლის საშიშროება და უკვე 6 ოჯახი 20 დღეა ღამეს ნათესავებთან ათევს. ასევე განადგურებულია სოფლის ერთადერთი შემოსავალი, ყანები და ასევე კარტოფილის ნათესები. დაიღო ნათესები, დახეთქა მიწები, ასე ოჯახი უკვე დაცლილი აგერ თქვენ თვითონ ხედავთ. გეოლოგები იყვნენ თავრობის წარმომადგენლები, რომლებმაც მცირეოდენი დახმარება დაჰპირდა ამ ოჯახს, რომელიც არ ამგონია რომ დააკმაყოფილოს აი ამ ოჯახის გადასვლა. აუცილებელიაო თანისიც დაართვეს, რომ აქ ცხოვრება საშიშია. ჩვენ სოფელ ქედლებში არსებულ პრობლემასთან დაკავშირებით ვესაუბრეთ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც და როგორც ისინი აცხადებენ, თავად ადგილობრივ ბიუჯეტს მათ სოფლელების დახმარება არ შეუძლიათ და მიმართვა უკვე გაგზავნილია აჭარის მთავრობაში. დამეწყელი ოჯახების დახმარების საშუალება მუნიციპალიტეტს არ აქვს. მთავრობის საშუალებით მთავრობამ უნდა გადაწყვეტოს მასზე დახმარების გაწევა და უნდა დაეხმაროს აჭარის მთავრობა. უკვე 10 დღეა რაც არსებობს გეოლოგების დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მეწყლის ფერდობზე, სადაც ქედლების მოსახლეობა ცხოვრობს, ყოველი ძლიერი გაწვიმებისას არსებობს მეწყლის ჩამოწოლის საშიშროება.